აი ეხლა დამიჭიდოს მიხომა თუ მაგარი. აძი კაცო. ვაიმე. ცოცხლს დაგცემ ეხლა რას აკეთებ კაცო ისედაც თვლით ამა აქ ეგ კვერცხები ვაიმე. ო, თვლით რო გაქვს ბევრი რომ მოგიტანო, მაგას ვაკეთებ ზუსტად ჰა. რაც არა უნდა გავკრუხდე? გავკრუხდე არა ისა კიდევ, აზზე არა ხარ შენ რა. ოპერაციას ვატარებ თავი დამანებე. მაიცა კაცო რა ქირურგიულ ჩარევებს უკეთებ მაგ კვერცხებს და ისედაც საფლავზე გასატანად არ ამყოფნის. დოპინგს უკეთებ ქალო, დოპინგს ჰა. ადვილად რო არ გატყდნენ. მართლა აკოლა? იმე, ვერა ხარ შენ არა, ვერა ხედავ რო ვკირამ. უნდა ჩავკირო ქალო და მერე გამაგრდება და ყველას გავუტეხ ამ კვერცხებს და ბალღობაში სულ ამას ვაკეთებდი ხოლმე, ორისობრი კვერცხი მომქონდა სახლში დატეხილები სულ. აბა შენ იცი, რა მაგრად მოგიფიქრებია ჰა? მაგრამ აი სხვამ რომ გაგიტეხოს, იმასაც რო ჩაკირული ქონდეს. ნუ გეშინია რა ნუ აფერისტები ჩვენა კოჭებზე ვცნობთ ერთმანეთს ჰა? შენა ეს გააღვიძე მანამდე წამომყვეს. ჩაუკირამ ერთ ცალსა და ეს მოიგებს იქ აბა. იმე, მაიცა კაცო, სმას გადაყვება, იყოს სახლში. ხო, კაი, მაშინ ისე გააღვიძე, იქნება კარგია. ზოგი ამ დროს ერთხელა გამომთვრალია უკვე. ვარდო. ვარდო. დაანებე თავი კაცო, დაანებე რა, ოღონდ. ე, არ ეყურება. კაცი თავი ცხოვრების ერთ მესამედსა ძილში ატარებს და ესა ორსა რათ ატარებს კაცო, ა? წავედი ოღონდ, წავედი შენა, ლატოკები გაამზადე, იმდენი კვერცხი უნდა მოგიტანო ჩემო ცხოვრება რომ ა. მიდი. სადა მქონდა სადღაც, ბევრი მქონდა შენახული. მშვენიერი პასკა არის ეს ნაყინი, რო რას ერჩი? არც არაფერსა. მოდი ახლა კვერცხები დავაჭიდოთ. აი მე ამას ავიღებ. აბა. აი ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღსდგა. იგე, გაგიტეხე. მაგარი შემხო მე. შენ ყოველთვის იცოდი კვერცხის არჩევა, ხო? აი ამ კვერცხზე გამახსენდა. შენ ქმარსა ისევაც ძინავს? იქნება გაგიგოს და გაგინოს კიდეც ამ კაი დღესა. რა დროსილია ქალო ამ აღდგომა დილით? იგე ჩვენი ქოჩორა ქათმის კვერცხები წაიღო დასაჭიდებლად. ხო იცი როგორ უყვარს მაგას ეგ თამაში. ყველას უგებს თუ ჩაკირული არ არის. იმე, ეგა კიდე იციან, ჩემ ბალღობაში იცოდნენ ბოგანოებმა. არიან კი, კოლასნაირები, ნუ გეშინია. კოლა, ვინ მიხსენე ეხლა მეხი კიდე ეცეს მაგას, აა. კოლა, მიდი, მიდი გოგო, დაღურეკე გოგოსა. არ უნდა გადმოვიდეს ჩვენთან, აა? კაცო, ხო, უნდა გადმოვიდეს, ემზადებიან ალბათ ეგენიც, კაცო. იმე, გადმოვიდეს, კაცო, ჭამოს, აქ მაინც აჭამოს ეს პასკა, იქ ხო ბაკურას გადასჭამდა. კარგი, ხო. ალო. ეთო, ქრისტე აღსდგა. ჭეშმარიტად აღდგა, რა ხდება აბა? რა ვიცი აბა, როდის გადიან საფლავზე ციო და ბაკურა? რაც მალე ის უკეთესი. რა ვიცი აბა, მოვემზადები და გავალთ მალე. ხო. ხო, რა ვიცი, დარეკე, ეთო, მამაშენი უკვე იქ არის და უკვე დალეული ექნება მაგას ყველა საფლავზე თითო ჭიქა. კარგი, ხო. ეხლა ბაკურა და ციალა მაახლე გოგია საფლავზე. კარგი რა, შვილო, კარგი რა. ნუ ხარ, ქალო, ეგეთი უჟმური დედა. ძახლები არიან მაინც, რაც არ უნდა იყოს. სადა აპარვენ ეს ხალხია? რო არ შემოდის, ა? შე ბიჭო სექტანტი ხო არა ხარ ბიჭო? რა გინდა კაცო? ამ აღდგომა დღეს ვის შემოვა აქ შემსამით და შესამით ძირამოწყვეტილი კი არ არის ბალა. ვინაა ბიჭო სექტანტი? ა? რასაა შენ რომ მკადრულობ? ჩემმა გვარმა ბიჭო დადიანების გვარზე ადრე მიიღო ის აი ქრისტიანობა, აბა? დედა ბიჭო, მაგი კი არ ვიცოდი. აფსუს. კვერცხი რომ გქონდეს ახლა ხო დოვიჯახურებდით ერთმანეთს და ქრისტიანს გათქო მეტყოდით, მაგრამ ხო, აბა. ამდენი პასკის მოტანას ერთი ლატოკი კვერცხი მოგეტანა შე ოჯახაშენებულო. პარვენ. რა მაინტერესებს იცი? შენ არ გადიხარ ბაბუის საფლავზე კვერცხი რო გააგორო გავსდელი ბაბუის საფლავზე, ა? დედა ბიჭო, დედა, მომისმინე აქეთ გაგიკვირდება და ბაბუა ჩემ იმერეთშია დასაფლავებული. არანაკლებ გასაკვირია რომ მე კახეთში ვარ და აქედან რა ფერ გადოუგორო ახლა კვერცხი. ჯოტია კი არ ვარ, წავა. აბა ბიჭო, შენ ეგ ათქვი ხო? საქმეა ეს, ა? საკუთარი წინაპრების საფლავზე რო ვერ გახვალ აღდგომას და რო ვერ გააგორებენ კვერცხს. აბა ბიჭო, დამეთო თქა გული. ჩაადგი ხინკალი ბიჭო და რაღაცა იქნება მე ვიფიქროთ. ხინკალი? მცოს ბიჭო, ბაბუა ჩემი ბიჭო, რა კაცი იყო, საწყალი ცხონებული დაადგა მზესავით ნათელი დიდი პალმენა არ ავიძე ბიჭო. რას ამბობ კაცო? ამ არასუფრის გაშლა იცოდა ბიჭო, ან რა ხელის გაშლა იცოდა ცეკვისას. მართლა? სად იყო ჩვენ ბავშვობაში სუპერგმირები, ბაბუა ჩემი პარმენა იყო ჩემი სუპერგმირი. ახლა რომ ბეტმენზე და სუპერმენზე გიждდებიან. პარმენა იყო ბიჭო, საოცარი ბიჭო, გეუბნები, ესე გავარდებოდა, აგერ უცებ კანფეტებს მოგვიტანდა, გოწახურის კანფეტებს, იქ გრილიაჟის შოკოლადებს, სამტრედიიდან ბიჭო, სამტრედიიდან ნაყინს ბიჭო, ისე სწრაფად ამეიტანდა 40 გრადუსიან სიცხეში სამტრედიიდან გადრომას ვერ ასწრებდა ბიჭო, გეუბნები. რას ამბობ კაცო? ხო. ნაყინი გიყვარდა ხო? რა არ მიყვარდა კაცო ნაყინი და კი მოქონდა ცხონებულ პარმენას. კი მაგრამ შენ ბაბუა არ გყავდა მარტო ბაბუა ჩემზე რომ ალაპარაკე მაგანა? რას ქვია ბიჭო არ მყავდა? მე ბაბუა მყავდა ისეთი ბიჭო რომ თითით საჩვენებელი კაცი იყო მთელ სამარგალოში, აბა. დიდი კაცი იყო ოტელო მანია, ოტელო, აბა, დიდი. ოტელო? ხო? და ოტელო რატო დაარქვეს კი მაგრამ ბებია შენ დაახშო? ნუ იცი თქვენ ამისანა ხუმრობები იმედნება. რა ჭირდა ბიჭო ბებია ჩემ დეზდემონა ცაგურიას დასახშობი. იმისანა ქალი იყო რომ უპატიოსნესი. მაგის ცუდი კაცს არ უთქვია წალენჯიხაში, აბა. შენ გენაცვალე ბოდიშში ბატონო, ბოდიშში. და ის ერთი ჩამჭრელი შეკითხვა კიდე. ამ ფერი კაცი თუ იყო ეს ბაბუა შენი ოტელო? ხო. შენ მოგელი რატო დაგარქვეს? ბიჭო მე ძმა მყავს კიდე. ძმა მყავს და იმას ქვია ოტელო. ხო და სახლში ახლა ერთი ოტელო, ორი ოტელო, სამი ოტელო ხო არ ვიქნებოდით კაცო? ხო არა, ბევრი ოტელოა. აბა? შენ გენაცვალე. მაგიტო დავარქვეს მე მოგელი. მაღალი. რამდენი? ნუ იმდენი არაფერი, მაგრამ მაინც არ მამტუნს. შენ სახლში დარჩი. იქნება და დამიწიოს. მიდი შვილო, ყავა მომიდუღე. მაღალი გაქვს მეთქი წნევა, ქალო და ყავაო კიდე იმას იძახი. შენ ქმარს რო ღვიძლია გადიდებული და ღორის ბარკალს ვერ წაართმევ პირიდან, ეგ როგორ არის? კვერცხები არ დაგავიწყდეს. არა, პირველ რიგში ეგ ჩავდე, იგე პასკაც ჩავდე და კიდე რაღაც რაღაცეები. პასკა ამაიღე. ჩემ გოგიას პასკა არ უყვარდა. მერე მოვა ჩემთანა და მისაყვედურებს, ხო? იღე. გოგიას თუ არ უყვარდა, სხვები რა არ არიან იქ, ა? იქნება და იმათ უყვარდათ. რა ვიცი, შვილო, რა ვიცი. სულ გამოვტვინდი. მიდი, ყავა მომიდუღე რა, მიდი. მე კიდე მაღალი გაქვს, ადამიანო წნევა, მაღალი. მაინც მაღალი მაქვს შვილო და მიდი მამიდუღე რა ყავა. არა. მაშინა წადი, ხო? რაღაც ჩამამიდექი აქა. ხო მართლა დაიცადე. ცოტა ხაშლამა, ღანძილი და შოთები და ყველი არ დაგავიწყდეს ეს საფლავზე დაულაგე ჩემ გოგიასა. ეგრე მითხრა რომაო ისაო ბიჭებმა უნდა ვიქეიფოთო. ხო. როდის გითხრა? წუხელ. აი. გიჟების ოჯახი არის, აი გიჟებისა. ხო. წადი დროზე შვილო, რაღაც მეჭყორავები აქ კაცო, წადი მეთქი რა. წავა, გალო, მივდივარ, მაგრამ რას ვაკეთებ? ბიჭო? ძლივს არ გეხვეტა აქედან, ა. მე პაპა ჩემსაო ჩაშუშული უყვარდაო, არ დაგავიწყდესო და იგე მაინც მავიწყდებოდა. ეხლა უცებ გავაცხელებ და ეგ რა არის? ჩაის ვიკეთებ. და ეგ რო ყავა? უიმე ყავა ის სულ გამამთვრა ტვინი შვილო. მიდი და შენ გამიკეთე, მიდი გედაცვალოს დედა, მიდი, მიდი. იმე მოვიდა ახალი წელი. გამოტოვა აღდგომა ამ უღმერთომა. ვარდო. ქრისტე აღსდგა. გაიგე ბიჭო? ადექი ქრისტიანს დგა მეთქი. ჭეშმარიტად. რა იყო ბიჭო, რა ძილად გადაიქეცი, ჰა? ხალხმა სასაფლაოზე გასვლა მოასწრო. მაგრი ხალხმა იქ დარჩენაც მოასწრო, მეც დავრჩე, ჭეშმარიტად აღდგა, ხო? მაიტა მიდი აბა, კვერცხები მაიტა დავაჭიდოთ. სად არის მაგდენი კვერცხები კაცო? მას სასაფლაოზე რა წავიღო გადასაგორებლად? ერთი უკვე როგორ კრუხივით იცავს კვერცხებს, კოლა წაიყვა და ის გადააგორ, კაცმა აგორე წითლად ჩაღებილი სასაფლაოზე. მოარჩი ერთი მორჩი და წამოდი რა ადექი რა. მაიტა ჯერ ცოცხლებ გვეცი კაცო პატივი რა, იქ უდრებ რო არა ეცე პატივი ჯერ კვერცხით. ადექი ეხლა ბევრს ნუ ლაპარაკობ კაცო. ადექი, ადექი, შენი ქმარი სად აგდია? საქმეზეა წასული. კოლა და საქმე, ერთი მე ვაკეთებ ძილით საქმე და მეორე კოლა აკეთებს წასვლით საქმე. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. მოიდა. ორი სოფელი ბალღი ვატირე, რამდენი კვერცხები დაუტეხე, ნახე ჩემი ჩაკირული კვერცხითა. ყოჩაღ კოლა. ეგ საქმეზე თუ არ იყო. მართალია დატეხილებია, მაგრამ ადვილად ხო გაირჩევა რა. რათა ქოჩინებ შენ, ის პოლიცია ხო არ გემეგე კიდა? უარესი ბიჭო. მიხომ გამიგო ჩაკირული კვერცხით რო ვიყავი და გამამეკიდა. რატა ჯემალამ გააჩერა დასალევათა თორე მამკრამდა ხო იცი იმითა რაც ისრი კვერცხი გაუტეხე ჩემი ჩაკირულითა რომ ბურჯი ხარ ოჯახისა ბურჯი ნანულ აი მაგარი ქმარი ყავ ხო დედა ბოზივ თუ დგა ოჯახში. მაშ როგორ აბა ნახე შენა სევაიდუ ჯემალა ხა გავაკეთებინო ხის კვერცხი მერე უფრო მეტ დაუტეხ ამ კვერცხებს და დაინახე. ხო მაგარია რა. ერთი უყურე მართლა კუი ხარ რა რები უხარი ამ კაცსა ხელოვნური ინტელექტის ხანაში კაცო ა? ბიჭო მოგელია რა ცნობი რა ქვა ჩაწვა მაგას რულში ამ მალე იქნება ბაბენ მალე. და მომისმინე ახლა რომ ეიტან მაგას ეგრევე არ დეეტაკო ახლა ცოტა ხანი ვაცალოთ რომ მიუვიდეს იქ ჩვენებს მსვლელებულებს. ბიჭო ცოტა ხანი რო გავაცილოთ მერე ხო გაცივდება კაცო ხო და რო გაცივდება მერე არ მოეწონებათ იქ არა? რა ვიცი ზამი ახლა ხინკალი არც იმერულ სუფრაზე იციან და არც მეგრულზე, მაგრამ რაც მე ვიფიქრე ახლა ეს არის რის საშუალებაც გვაქვს. აბა რა გავაკეთოთ ა? ბიჭო მოგელიან. ხო. რაზე დავფიქრდი ახლა იცი? ხო მითხარი? ისე კუტარი რო ხარ ახლა კაცი. ხო. ამნაირი საჭმელები, ხინკლები და რაღაცები არ გაინტერესებს ალბათ და არ გინდება. მაგრამ სხვა ქვეყანაში რო ხარ ქართველი ადამიანი, ამგეს რო ვერ ჭამ და გენატრება ბიჭო. აბა ბიჭო. ახლა ვხვდები რა დღეში არიან ჩვენი ემიგრანტები. ნუ მეუნები მაგას პარმენ. პარმენ. რას გეტყვი იცი? ჩვენც ემიგრანტები ვართ ბიჭო. ოღონდ ქვეყნის შიგნით. მართალია. პარმენ, როგორ მენატრება იცი ჩემი სამარგალო. ისე მომენატრა ბიჭო სამარგალო რომ შენ ვერ წარმოიდგენ. ახლა იქ ჩემთან ისეთი სუფრები იქნება გაშლილი, რომ რას იტყვი შენ უკეთეს. ასე რომ გაწელავენ ბიჭო ელარჯს. გაწელავენ და გაწელავენ, კაი სული გონი. კაი შემწვარი გოჭი. ფოჩოლიები. აბა, მერე ჩვენ რა ვიცით, იცი კარგად კიდე კეთზე ვიცით კუპატის შეწვა. აბა ბიჭო. ხო, მერე კიდე რა ვიცით, იცი? ხო. ექვსიანი ხაჩო ვიცით გებრიელი. კვარაბიები ბიჭო, კვარაბიები. შენ გენაცვა ბიჭო, აქეთ შეხედე ბიჭო, შეხედე. აქ იმერეთში ბიჭო, შეხედე. კაი ის რა ქვია, წიწილები ნიორწხალში ბიჭო. ხაჭაპური ბიჭო, ყველი რო გადმოტირის ხაჭაპური და რაზე რგვალად მოხარშული დედალი, მარის რომ მიაკლი გვერდიდან და რო შეადნება ბიჭო, აქეთ ბიჭო ფხალეული. ეკალა, შენ გენაცვალე და კაი რქაწითელი. რა რქაწითელი კაცო? რქაწითელი კახელების არ არის? რა გინდა ბიჭო, შენ გამაგებია ამნაირი პურმარილი გავშალეთ ორმა კაცმა აგერ და მეიტანონ ეს რქაწითელი მაგებმა ხო შეიძლება? ხო, კაი ბატონო. ვიგეიბოთ რაც გვაქვს იმაზე, აბა რა ვიყოთ აბა? არ გამოდის სხვა? მერე მომიტანე შეოჯახაშენებულო იქ ხინკალი გამასიჯე გავლურჯდი კაცი. მოგიტან. ხინკალს ხარშავ ბიჭო, თუ კამეჩს ხარშავ ბიჭო. აი, პარვე! პარვე! ხო. მოხარშულა, მოხარშულა. კაია, გამიმეორე ხსირ-ხსირად. მომიტანე გამას. მომაქვს. მაღალია. ო, დიდი ამბავი. მაშინ უნდა მიტირო შვილო, წნევა რო აღარ მექნება. მაღალი ვიგულისხმე დედა, მაღალი. მინდოდა რომ ჩვენთან ერთად წამოსულიყავი, უფრო მშვიდად ვიქნები. არ მიყვარს როცა სახლში მარტო რჩები, მაგრამ რა გიყო აბა? მე რა უნდა მიყო შვილო, ეხლა ასათით ვითამაშებ თუ მაკრატით ამოვითხრი თვალებსა. იყავი დედა სახლში. წამალს მოგცემ, დალიე წამოწექი, ჩვენ წავალთ ჭიქას წაუქცევთ, შენდობას ვეტყვით და ეგ არის რა. არა, გოგიას არ უყვარდა იქა ღვინის დასხმა. თუ დაასხაო, ბოლომდე უნდა დალიოო შვილო. გაიგე? ეგ როდის გითხრა, სიკვდილამდე თუ სიკვდილის მემრე? რა ვიცი, ეგ აღარ მახსოვს შვილო. იცოდე, ჯერ სანთლები ჩაუჭე და მერე დაანთე. კარგი ხო, დედა? რა, პირველად მივდივარ საფლავზე თუ რა არის? ო, ჩემს გარეშე შვილო პირველად მიდიხარ. კარგი, წავედი მე ეხლა. ფი, მე ნედა ეს ჩემი ქმარი სად არის? ყოველ აღდგომას მაგას როგორ უნდა ვეძებდე რა არის რა უბედური. მე სად იქნება და აი გომბორის გაშვებული მაწანწალა ძაღლივი დადის ხან ერთ საფლავზე და ხან მეორე საფლავზე და აბა ხო, ეგრე იქნება, ეგრე. მარო შვილო. გოგიას საფლავზე რომ მიხვალ, იქა ყური დაუგდე. დოლგარმონის ხმა ხო არ ამოდის იქიდან, სამი დღეა კონტაქტზე აღარ გამოსულა. ვაიმე, ოღონდაც ეგეთ უცნაურობებს ნუ დამაბარებ რა, დედა. შვილო, ღვინო ქისი წაიღე, ეგ უყვარდა მაგასა. და ეგრე უთხარი რომ ათქო, აი ეგ ათქო. აი კუდრაჭამ გამოგიგზავნა თქო. ე კუდრაჭა ვიღაა, გალო არ გამაგიჟოს. შენ ეგრე უთხარი და შენ რა გინდა, ვიცარი. კარგი, წავედი ეხლა, აღარ მამაბრუნო, იცოდე თორე მართლა გავგიჟდები. აი რა კარგი, ეხლა ყავას გავიკეთებ. ეს ღვინო წამაიღე. ხო, ბაჭო სანდალი ხო მოგაქვს? მომაქვს, აბა, მთავარი კერძი დამავიწყდება. ხო, ისა რა ქვია, კვერცხი ბევრი არ წამაიღო, გაიგე შენა. თუ დამაკლდება იქ გადავალ ვიღაცის საფლავზე და გადმოვიდ და გავაგორებ ჩვენების საფლავზე, ხო. დაინახე რო გოენანება კვერცხები, რა იყო ბიჭო? კი არ მენანება კაცო, შენ თვითონ ზრუნა მეტი რო დაგრჩეს შენა, ხო? უიმე კოლა. ხო. შენი დიდი პაპის შადიმან შრატაშვილის საფლავზე არ გავიდეთ? მანდა ღამე, დღე არა, ხალხი არის მანდა, დაგვინახავენ. როგორი საამაყო წინაპრები ყავ, აი? ისე შენ მაგათ სადღეგრძელოდ მაგითის ქვეში დავნაწამდე, ხო იცი? აი, წაი მანდა. წავედით აბა ჩვენა. შენ დარჩი. ხო. რასა? მაინც მე რა მტეხამთ? მტეხამთ თორე ჩვენც ეხლა რესტორანში არ მივდიოდეთ რა. საფლავზე გავდივართ. შენა ოჯახს მიხედე კაცო. ჯერ ერთი ჩემ მიხედილ ოჯახი დედაში მეორედ იქნებ მეც მინდა სასაფლაოზე გამოსვლა. რა გინდა ბიჭო, იქა ჩვენი არავინ მახია და. ო, რავი მე. რავი მე ვიფიქრე კოლა წინაპრებ შავი წყალებდი და მოიხსენებდი ხო არ გინდათ და ნუ გინდათ მაგის ყველაფერი. ბიჭო, შენა ეხლა იქ უაზროდ დაიწყებ ორიასა უცხოებში. მერე ვიღაცას უნდა აუშარდე და ჩხუბი ატეხო და ისევ ციხეში უნდა მოყო თავი. ციხეში არა იქა კიდე. შენ რა წინასწარმეტყველი ხარ? წინასწარმეტყველი კი არა, შენი და ვარ და ზეპირად გიცნობ. ო, ისა რა ქვია? ვარდო ბიჭო. პარმენა და მოგელა არიან ჩამოთლეულები აქა და მაგათ აქ არავინ არ აყავთ დამარხული და რო გადახვიდე და მაგათთან ერთად დალიო. სადღაც მართალი ხარ, ხო იცი, ხანდახან როგორ ჭკვიანური იტყვი ხოლმე. იმე რა ასწავლე ეგ, აჰა, შენ გიკბინოს ბზიკამ ენაზე. რა გინდა ეხლა მაგათთან გააფრინოს? გააფრინოს კაცო და გააფრინოს, ფეგელზე არა კიდია. მართალია, მართალი. ერთი უკვე როგორ დამტოვეს მარტო კაცო დაინახე. მოგელაო, მოგელა და მოგელა, მაგის ყველაფერიც. შენა ბიჭო, სადაც ხარ? რა ზია წეული მეჩვენები? ზია წეული არა ესე, სამოთხი ბედი ვინ მამცა ტახტზე აველიო. აბა უყურე როგორ უხდება დახუჭული თვალები ჩემ ქალსა. ხო. ხო არ წამოიყვანო ბიჭო? რა ბიჭო, არ გაგაფრთხილეს იქა შენა ეგრე გიშვეთ რომ არავინ არ წამაიყვანო. მიდი გააღვიძე. ხო, კარგი. ეთერ. ადე ქალო გაშალე სუფრა. ვაიმე მე მოკვდითო თქვენ გაცოცხლდით. არც ერთი და არც მეორე, ჩამამიყვანე. ენა ცვალოს პაპა შენა. შეხედე გოგიაო, როგორ უვლის ბალღი ყველაფერსა, მაგიდე დავატირე, ჰა? აი, როგორც დავტოვე, ისევ იგივეა თუ უკეთესად არა. მაგრამ იცოდე შენა, ჩემ სიძეს ააშინებ, ეგრე არ არის? ვაიმე, რას ვაშინებ კაცო, რას ამბობ? ეგა ანა ზინავს მაგასა და ან კიდე მთვრალია. შენ ბევრ სხვა რატო იკინებ ქალო? გაშალე სუფრა თორე წაგივალე ზარზე იმითა. ეხლავე გენაცვალ, ეხლავე. თითქმის უკვე მზად არის. დაჭი. გოგო, რა იტყუები? გოგიამ დამიბარაო, ჩემს შემდეგ სუფრა არავის გაუშალო. როდისა ვთქვი მე ეგრე? ბიჭო, განებე თავი, ეზარება ეტყობა ქალსა. ნუ იცი ხოლმე რაღაცაეო, 3-4 საათი ხარ გამოსული, რა დრო ესაყვედურებია კაცო. ისე ძალიან მაიმუნად იქცევი შენა, ხო იცი? იცოდე ჩემს შვილიშვილ თავი დაანებე შენა. ნეტა ვის დააჩაგვრინებს ეგ თავს? მუდრეგია, მუდრეგი. ბატონო მიხეილ. ხო. ვინმე რათ არ გაცვიათ ფეხსაცმელები? ჰა? გოგიო, ამას უყურებ. არა მაცვია არ მინდოდა ეხლა ჩემი შვილიშვილით ვინმე თქვა თორე კოლა დაკრძალი დღე მიწას რომ აყდნენ და ბოლო დარჩა ეგა გამაძრო და თვითონ დადის მარს ფეხსაცმელებითა. უიმე. მეთიე ცოცხალი ყოფილიყავი დავანგრევდი კბილებს, მაგრამ აბა. მაგ ფეხსაცმელზე გამახსენდა. მე რო კოსტუმი მეცვა. სად იყიდე ეს კოსტუმი? მე კაცო სად უნდა მეყიდნა? აი მეორადებში ვიყიდე, ეგრე უცბად რა უნდა მექნა, არა გქონდა და. ბიჭო, 3 წელია ერთი გერმანელი დამდევს. გეუბნება ჩემი კოსტუმიაო და გაიხადეო. აი აბა რა გავაკეთო მითხარი? ვაიმე, იმიტომ მოიდა ეგრე დაბდურასავითა ბიჭო. ო, გუშინც გაატანა, ესიც მიდიოდა თავისებთანა და. ვაიმე. იქნება მივიდეთ სუფრასთან, დრო აღარ არის, კაცო. ვაიმე, მობრძანდით გენაცვალ, ყველაფერი მზად არის. ო, ეგრე იყოს, ეგრე. აფსოს ბიჭო მოგელია. ხო. ხალხი ბიჭო ახლა სასაფლაოებზე დადის, ზეიმობს, ქეიფობს, გნიასობს და ჩვენ აგერ ვიხშობით ამ მაღაზიაში ვართ გამოკეტილი, ან? მიდი ცუდი მაღაზიაა, კაცო? გევიგე ოჯახაშენებულო კაი მაღაზიაა, კი ბატონო, მაგრამ სად ბიჭო სასაფლაოზე რო ხელს რო გაშლი და შემეიბადიჟებ აგერ მობზანდი პატივცემულ და დედა. რა ხდება ახლა ჩემთან რო იცოდე სოფელში ბიჭო სასაფლაოზე? არის ეს ლამაზი სუფრა შეკრებილი ხალხი დილამდე რჩებიან ბიჭო საფლავზე და მიდის ჟრიაბული ერთი ამბავი ყველაფერი. აფსუს ბიჭო სამოთხე დავტოვე და საჩამევედი აქ არა. ან მე შენ არ გამიგო რომ გეჯიბრები, მაგრამ ჩვენთან კიდე უფრო მაგრად იციან ჩვენთან. საფლავზე რომ გადიან ბიჭო ხო, მერე სუფრებს აერთიანებენ და გამოდის დიდი სუფრები. ყველა ზეიმობს ბიჭო დღევანდელ დღეს, ყველას უხარია აბა. იცი რა ხდება ჩვენთან ახლა? ჰაით, ჰაით. გიპოვეთ თუ არა? გიპოვეთ თუ არა? ქრისტე აღდგა. ჭეშმარიტად ჭეშმარიტად. გენაცვალე, გენაცვალე. შენი ჭირიმე მობზანდი, მობზანდი ბიჭო, მობზანდი. რა, ისე არ გამიგო რომ ახლა შენი მოსვლა არ გამიხარდა, მაგრამ სასაფლაოზე არ ხარ კაცო? არ წამეყვანეს. რატო? აი დათვრები და იჩხუბებო. უი. შენ გენაცვალე, მერე ჩხუბი არ გვინდა კაცო და ისე ვიქეიფოთ აქ ვიგლიცინოთ, ვიქეიფოთ, შენი ჭირიმე ხო და აქა ვარ მეც. ხო. ჩემი ჩხუბი სად გინახია ძმო? აი გინახამ ჩემი ჩხუბით? აბა სადმე გინახამ ჩემი ჩხუბი თუ არ გამაბრაზე? არა. მთელ კახეთს ვერ გავურკვევია კაცო, ამის გაბრაზება როდის ბრაზდება და მე უნდა გავარკვიო დღეს მაინდა-მაინც. ამაში არ მიყვარს მე. შენ გენაცვალე მოგელი, ეგ ბიჭო მთლად ჩვენიანი ყოფილა ბიჭო. ვარდე რა, აი ჩაყარე და შენ გენაცვალე მიდი აგე ჭირიმე აბა ეხლა ბიჭებო. ხო. იცი რა შია საქმე? ხო. მოდი აი იმ ჭიქით რა. ხო. აი პაპაჩემ რა ჭიტაშვილ ვარდენას. აი ეგეთ გორაზე რო წევს არა, იმის სული ცხონდა იმისი. აუცილებლად. თქვენ პაპებს და თქვენებს კიდე აი იმის იქით როგორა იქ გავმარჯვოთ. ჩვენ კიდე არ გაგვიმარჯვეს. ქრისტე აღდგა ხალხო. ჭეშმარიტად ბიჭო გაუმარჯოს. აი შენ გენაცვალე მაგ ვარაყიან წვირპილში. ეს რა გარცი ყოფილა სკანი გოლმაფირო ჯიმა, სკანი გოლმაფირო. დედომ რა ენაზე ლაპარაკობენ ეს ხალხი? ერთფერი ვერ გამიგე, ეგრე იყოს ეხლა. ჰე დააწყით ეხლა მიდი დააწყით. დილამდე არ გამოგო. ჩავარტყი ხელი და გაგწოტეთ ყველა. არა. მიდი გოგიაო, ჰა, აბა. მიდი, აჰა, მიდი, მიდი. მიდი, რასა, შაშანაც ეგრე იძახი და ყველა კვერცხი დაკიმტორი. ე, აბა რა იცის, მიდი ა. მიდი, მიდი. მიდი, აჰა. აბა, აბა, შენი დედავატირე, შენი დაკირული გაქვს ესა რო გეუნები, ა? ე, გეუნები რა, ჩაწყობილი გაქვს ყველაფერი, მაგი დედავატირე. მოვკვდი ამოდენა კვერცხის ჭავით, რამე გადავიღო, მაგი დედავატირე, მაგის. აი, თქვენ შობელ ძაღლებო, თქვენა! რა არისო, რამდენს მასხავთ თავზე, კაცო? გადაჰკარით არ მოვკვდი ამ საფლავზე დასხმით, აიო? მაგისთვის გაწვალეთ და ვიწვალე რომ ზედა მასხათ ამოდენა ღვინო? შობელ ძაღლები ესენ, ჯო? სანამ ეხლა ეგრე არ გააკეთებ, უნდა გამოურტვე, ჯო? მიაფსან პაპასა მაგათმა. რაღა უნდა მამაფსან, გოგი ვერ ახედა, მუხლამდე ღვინოში ვარ, აღარ ჩამიძლია, კაცო, აა. ნუ ჩხუბობთ კაცებო. მოდი ხასიათს ნუ გავიფუჭებთ და ჩვენი შვილების და შვილიშვილების სადღეგრძელო დავლიოთ. კი. თავადობას რო ჩაუმართვა ამ მშობელ ძაღლმა. ჰაგიდე დავატირე. გოგი ე ვიღა? მოტელო ვარ მე მანია. ო. ამ სოფლიდან მე შესანდობარი მომივიდა. მადლობელი ვარ რომ მომიგონეთ. ალბათ ჩემი შვილიშვილი აგდია ხომ აქ სადმე? მოგელი მანია. დამისხიათ ისე თუ კაცი ხარ. კახურია? არა, წანიზიხიდან არის. ო. ზონა იყოს. ჩვენი კაცო. იყო რა. ე, კახური როა რო გადახრა. რო გადაკრა. აი. შენ გაიხარ. ჯგირო ვარ და ჯგირო. რა ხდება აქ ერთი გამაგებინეთ, ჰა? ვაიმე ქვეყანა აირია, ბატონო მიხო ქვეყანა, ხო? ე, ადრე მოვკვდი, ადრე თორე მე ვიცი რაც ქნებოდა აქ. მოდი რა. რამე გემრიელი ვამღეროთ ჩემსა ეთერასა. შეგენაცვალე, ბიჭო. მართალია ეხლა იმის არ არის, მაგრამ მე მომწონს რა. მარა, ბიჭო, სულ მაგაზე ლაპარაკობს იქა ჩვენთანა, ვიცი რა. კარგი რა. რომელი ალა პუგაჩოვა მე ვარ, ბიჭო, ჰა? ჩვენთვის ალა პუგაჩოვაც ახარ და ვალენტინა ტერეშკოვაც. დიახაც. გრინჯე რა რამე. მიდი რა, მიდი რა. მოფრინდა მერცხალი ატმებიც აყვავდნენ სადა ხარ აქამდე შენ ჩემო ფერია ლა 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 ჩემი ძალი ლა ლა. ლა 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 ლა. მარო შვილო, მოდი. აი მამა შენი და დიდი მამამთილი გვეწვია. აბა. ხო. დედა, ხო არ გაიგიჟდი ხო შენ? მაგრამ რა ქნა შვილო? ესაც თუ გიჟი არ იყო. კარგი რა, გოგი, კარგი. მაშინა მოდი, თქვენც ამღევით კაცებო, მიდით, აბა. მოფრინდა მერცხალი, ატმებიც აყვავდნენ, სადა ხარ აქამდე, შენ ჩემო შავთვალა. ლა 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 ლა. დედა ბუდრიანად სულ ყველანი წამოდით, გაგიჟდა, ბებია შენი გაგიჟდა, გო. ლა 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 ლა.